აი დავიწყოთ ლექცია, ესე იგი, ეს ლექცია არის მე-13 ლექცია ინჟინერის და ამ ლექციაზე გავაგრძელებთ thread-ებზე საუბარს და concurrency-ზე საუბარს. ესე იგი, ამ ლექციაზე გვექნება შემდეგი თემები: lock რა არის, კომუნიკაცია როგორ შეიძლება thread-ებს შორის და მე deadlock-ზეც ვიტყვით ერთ-ორ სიტყვას ბოლოსკენ. ხო, მოდი წინა ლექციიდან რაღაცებს გაგახსენებთ, ხო? ესე იგი, პირველი მომენტი არის, რომ ესე იგი, მე თუ მაქვს რაუნდენ thread-ი, ამ thread-ებს აქვს საერთო heap-ი, ხო? ანუ Java thread-ებს საერთო heap-ი აქვს და ესე იგი, ამ heap-ის საშუალებით shared memory არ და shared memory მოდელით, ნუ შემიძლია რაღაც ინფორმაცია გავცვალო, ნუ რაღაც heap-ში რაღაც ინფორმაცია ჩაწეროს ერთმა thread-მა და მეორემ წაიკითხოს ან მეორემაც ჩაწეროს, ნუ ასე. მაგრამ პრობლემა არის ახლა ის, რომ თუ მე ორი thread-ი მაქვს და ორიო thread-ი ერთი და იგივე ცვლის, პრობლემა არის ინტერფერენციის, ხო? ანუ შეიძლება იმ დროს შეცვალოს ცვლიდეს ერთი thread-ი ცვლადს, როდესაც მეორე ცვლის და ამ დროს, ნუ რაღაც კონფლიქტები ხდება, ამას ქვია კონფლიქტური კრიტიკული სექცია, ხო? ანუ კოდის კრიტიკული დაწილი, რომელსაც ანუ racing condition-ი, ანუ ან რამოდენიმე thread შორის, ხო? ანუ ერთმანეთს ასწრებენ, ნუ ის რაღაც შეცვალონ და ნუ შესაბამისად მე ნუ ლოგიკურია და არასწორ შედეგს ვიღებთ, რომ ერთმანეთს შეცვალა, მეორე შეცვალა და საბოლოო ჯამში გამოვიდა ის, რომ ან მარტო ერთმანეთს შეცვალა, ან მოკლედ არასწორ შედეგს ვიღებთ საბოლოო ჯამში. ხო, ნახო, მთელი მუღამი ასე იგი ასეთი არასწორი შედეგები რო არ მივიღოთ, არის რომ შეგვიძლია გავაკეთოთ mutual exclusion-ი, ან mutex შეგვიძლია გავაკეთოთ, ან ორ thread-ი, ან რამოდენიმე thread-ი mutex-ის საშუალებით მიაღწევს იმას, რომ მხოლოდ ერთი ცალი thread-ი შევა ესე რა ქვია, კრიტიკულ სექციაში, ერთი ცალი thread-ი გააკეთებს იმ ცვლილებას, რაც ცვლადის ცვლილებას, რომელიც ჭირდება და მეორე და სხვა thread-ები ყველა დაელოდებიან იმ ერთ thread-ს, სანამ ის არ მორჩება, როგორც კი ის მორჩება, მერე შეიძლება სხვასაც შევიდეს მეორე thread-ს, მესამეს და ნუ ასე შემდეგ. ხო, ესე იგი, ამის საშუალება Java-ში, რაც წინა ლექციაზე თქვით, იყო synchronized keyword-ი. ხო, synchronized keyword-ის საშუალებით შეგვიძლია ეს mutual exclusion-ები გავაკეთოთ და რეალურად ფარდის უკან რა ხდება რა? ფარდის უკან ყველა ობიექტს Java-ში გააჩნია lock-ი, ხო? ანუ ესა რა ქვია, ბოკლომი, ხო? ყველა ობიექტს გააჩნია lock-ი, მოდი, არ გვინდეს თარგმნელი. ყველა ობიექტს გააჩნია lock-ი Java-ში და შეგვიძლია synchronized to, ესე იგი, შემიძლია გავაკეთოს ჩანაწერი არის ასეთი synchronized, შემიძლია გადავწერ რაღაც ობიექტი synchronized keywords. ხო, მოდი, კაი, დავწერ. synchronized და აქ შემიძლია რაღაც ობიექტი მქონდეს. მერე გახსნილ ჩხილი, დახურული ჩხილი და ეს რას ნიშნავს რა? ანუ ეს ბლოკი, გახსნილ ჩხილს და დახურული ჩხილს შორის არსებული ბლოკი, ანუ ეს არის სინქრონიზირებული ამ ობიექტის მიმართ, რაც თავის მხრივ ნიშნავს იმას, რომ ამ ობიექტს, ყველა ობიექტს პრინციპში lock-ი აქვს, ამ ობიექტსაც აქვს lock-ი და thread-ი რას შვება, ანუ ამ ბლოკის შესრულებას თუ ცდილობს რამოდენიმე thread-ი, ხო, პირველად მოსული thread-ი აიღებს lock-ს, ხო? პირველად მოსული thread-ი აიღებს lock-ს, სხვა მოსული thread-ები, რომლებიც ამის lock-ის აღებას შეეცდებიან, ამ ობიექტის lock-ის აღებას შეეცდებიან, დაიბლოკებიან, იმიტომ რომ უკვე აღებული თუ არის lock-ი, მაშინ thread-ი იბლოკება lock-ის აღების ცდილობისას. და ესე იგი, პირველი thread-ი, ასე ვთქვათ, აქ შეასრულებს კოდს, შეასრულებს, როგორც კი ეს ბლოკი დამთავრდება, კოდის ბლოკი, როგორც კი დამთავრდება, code block, როგორც კი დამთავრდება, ეგრევე lock-ი აიხსნება, მოხდება unlock-ი ამ ობიექტის და საშუალება ეძლევათ სხვა thread-ებს, რომლებიც ამ ობიექტზე იყვნენ დაბლოკილები, საშუალება ეძლევათ, რომ აი სხვა thread-ებმაც იმუშაონ, ანუ იმ სხვა thread-ებიდან ერთ-ერთი აიღებს მე ამ lock-ს და ნუ ასე შემდეგ. გასაგებია, ხო? ანუ მარტივი რაღაც კონსტრუქცია. ხო, ესე იგი, synchronized არის სპეციალური keyword-ი, რომელიც ესე იგი ამ ფარდის უკან ამ ყველაფერს აკეთებს, რა. და ანუ თქვენ შეგიძლიათ მეთოდსაც დაუწეროთ, ესე რა ქვია, synchronized მეთოდებიც არსებობენ, რაც იმას ნიშნავს, რომ მეთოდი რა ობიექტის მიმართაც გამოიძახება, იმ ობიექტის lock-ის აღება მოხდება ჯერ, მაგრამ thread შეიძლება იმ ობიექტის lock-ის აღებას და ნუ მერე გააგრძელებს. თუ მეთოდ synchronized დაუწერია, მაშინ ესე იგი რაღაც ობიექტის მიმართ კი არ გამოძახო, მაგრამ ესე იგი ყველას კიდია იმ lock-ის აღება და მაშინ შესაბამისად არც ნუ ესე რა ქვია, დაბლოკვაც არ მოხდება thread-ს.
ხო, ესე იგი static method-ს თუ უწერია synchronized, ანუ static method-ს გასაგები რომ არა აქვს ობიექტი, ხო? ანუ ობიექტის მიმართ არ გამოიძახება, გამოიძახება კლასის მიმართ static method-ი ამ შემთხვევაში კლასის კლას ტიპის ობიექტი როა არსებობს, ანუ ის ობიექტის ლოქის აღება მოხდება და ამ კლასი ამობენ რომ კლასი ილოქება. კლასი ილოქება, ანუ არა ობიექტი. ხო? ხო, ხო, ნუ ესეც გასაგებია, რომ ესე იგი თუ ლოკი აიღო thread-მა, მაშინ ესე იგი ჭრილი, ესე იგი ბლოკის დამთავრების შემდეგ ამ ლოკის release-ი ხდება. კაი, ისა რა ქვია? ახლა მთავარი მომენტი რა რისი თქმაც მინდოდა, არის რომ თუ thread-ს ერთი მეთოდის თუ დაუშვათ წარმოვიდგინოთ, რომ აქვს ორი synchronized მეთოდი კლასში. კლასში მე წერი ორი synchronized მეთოდი და thread-მა, ერთ-ერთმა thread-მა გამოიძახა ერთი synchronized მეთოდი. და ანუ ეს ნიშნავს იმას, რომ ობიექტი, რომელიც დალოქილია, ანუ ობიექტი, რომელიც მიმართაც ეს გამოძახება მოხდა, დაილოქ. და ახლა წარმოვიდგინეთ, რომ ამ thread-მა, იგივე thread-მა ამ მეთოდის შიგნით გამოიძახა მეორე synchronized მეთოდი, რომელიც ასევე, ნუ synchronized. ესე მოდი კოდს დავწერო. ან და გაჩვენებ პრინციპში კოდს, რომ გასაგები იყოს, რასაც საუბრობ. ესე იგი, წარმოვიდგინოთ ასეთ რაღაც, ანუ წინა ლექციაზე რა კოდიც გავარჩიეთ, ხო? იგივე კოდს გაჩვენებთ. ხო, აგის. ანუ მაქვს აი ესეთი, ესე რა ქვია, კოდი. არის ორი მეთოდი, ახლა აქ. ანუ ერთი ცალი increment მეთოდი, ხო, რომელიც synchronize მეთოდად გადავაკეთეთ და ამის გამო მე რა ხა ეს კოდი გასწორდა და არის მეორე მეთოდი, აი ეს სამ მეთოდი, რომელიც ასევე მოდი გავხდი ახლა ამ შემთხვევაში synchronize. ხო? და ახლა ასეთი კითხვა. მე რო აქ გამოვიძახო სამ მეთოდი. რა მოხდება? ანუ ობიექტი დალოქილია, ხო? აქ რო შემოვიდა, ანუ რაღაც ობიექტის მიმართ არის გამოძახებული ეს increment მეთოდი. ნუ რეალურად new peer რაღაც რაც გავაკეთეთ იმ ობიექტის მიმართ. ანუ აქ როგორც კი შემოვიდა, ის ობიექტი დაილოქა. ანუ ეს ობიექტი ახლა ლოკი არ აიხსნება სანამ ამ მეთოდს არ მოვჭებით და ამ დროს გამოვიძახებ ეს სამ მეთოდი, რომელიც ასევე ცდილობს, რომ იგივე ობიექტი დალოქოს. ხო, არაფერი დედლოკი ეს არ არის. თურმე თუ ერთ thread-ს აქვს უკვე აღებული ერთი ლოკი, ამ thread-ს აქვს უფლება კიდევ მრავალჯერ აიღოს იგივე ლოკი. გასაგებია, ხო? ზუსტად როგორ? აი, მათ სამის გამოძახების დროს რო გამოიძახოს გარედან ერთ. ხო, ახლა ავხსნათ ეს ცოტა უფრო დეტალურად, ესე იგი. არის პირველი, დავუშვათ, არის ორი thread. პირველ thread და მეორე thread. პირველ thread-მა გამოიძახა increment მეთოდი შესაბამისად იმ ობიექტის, რომის მართაც გამოიძახეს, იმ ობიექტის ლოკი აიღო პირმა thread-მა. ახლა წარმოვიდგინოთ, რომ მეორე thread-მა გამოიძახა increment მეთოდი. მეორე thread-მა რომ გამოიძახოს ამის შემდეგ increment მეთოდი, ცხადია, რომ მეორე thread დაიბლოკება, იმიტომ რომ ნუ ეს ლოკი უკვე აღებული. ახლა წარმოვიდგინოთ, რომ ესე იგი მეორე thread-მა გამოიძახა increment მეთოდი, კი არა, მეორე thread-მა გამოიძახა სამ მეთოდი. ამ დროს რა მოხდება? თავიდან გავიმეორებ. ესე იგი, პირველმა thread-მა დაუშვათ გამოიძახა increment მეთოდი რაღაც ობიექტის მიმართ. მეორე thread-მა იგივე ობიექტის მიმართ გამოიძახა სამ მეთოდი, ანუ მიმდევრო ჯერ პირველმა thread-მა გამოიძახა increment-ი, მერე მეორე thread-მა გამოიძახა სამ მეთოდი და ნუ ჯერ ესე იგი ეს დაუშვათ არ არის დამთავრებული ეს increment-ი. რა ხდება ამ დროს? ხო, არ გააჩნია. არაფერს არ გააჩნია. ესე იგი, პირველს უკვე ლოკი აღებული აქვს, პირველ thread-ს უკვე ლოკი აღებული აქვს. მეორე thread-ი ცდილობს, რომ სამ მეთოდი შეასრულოს იგივე ობიექტის მიმართ, რაც იმას ნიშნავს, რომ ის ობიექტის ლოკი უკვე დაკავებულია და შემესაბამისად მეორე thread-ი იმ ლოკს ვერ აიღებს, ანუ შეეცდება რომ აიღოს, იმიტომ რომ ეს synchronized მეთოდია, შეეცდება რომ აიღოს, ვერ აიღებს, შემესაბამისად დაიბლოკება უეჭველი მეორე thread-ი. და ის იქნება დაბლოკილი მანამ, სანამ ეს პირველი thread-ი ამ მეთოდს არ მორჩება, როგორც ეს პირველი thread-ი ამ მეთოდს მორჩება, მეორე thread-ი ასე თქო გაიღვიძებს და აიღებს ამ ბლოკს და შეასრულებს ამ ჯამს. გასაგებია? უეჭველი ასე იქნება, ხო?
მეთოდის დალოქვა არ არსებობს. მეთოდის დალოქვა სისულელია, მოკლედ არ არსებობს მეთოდის დალოქვა, არსებობს ობიექტის დალოქვა შემიძლია, ანუ ყველა ობიექტს აქვს ლოქი და იმ ლოქის აღება შემიძლია. მეთოდის დალოქვა არ შემიძლია. ძალიან მეთოდის დალოქვა. ინკში რო ვართ დალოქა ობიექტი, რომლის მიმართაც ეს ინკი გამოვიძახეთ, კი? ხო, ინკში, ხო, ახლა აქამდე მივიდეთ, ახლა ინკში რო გამოვიძახეთ 3, ხო? ახლა იგივე ფრედი ცდილობს იგივე ობიექტის ლოქის ხელმეორედ აღებას. ანუ ერთხელ უკვე ეს ლოქი აღებული აქვს, იგივე ფრედზე არ საუბარი, ხო, რომელიც აქ ინკში ლოქი აიყო, ახლა 3-ში ცდილობს იგივე ლოქის აღებას, რადგან უკვე აქვს ეს ლოქი, შესაბამისად ორ, ანუ ესე იგი, მოსული პონტია. ანუ შეუძლია რომ, როგორ? ხო, ვერ მოხდება. ახლა კარგი მაგალითი, ну, არ არის კარგი, მაგრამ კაი გავარჩიოთ. ესე იგი, დაუშვათ, მაქვს მეორე synchronized მეთოდი. რაღაც void, ink 2 და ანუ იდეა იყო ასეთი, რომ აი აქაც გამოვიძახოთ ეს 3 მეთოდი და მაშინ აი რა მოხდება, ხო? ესე იგი, მე როდესაც ერთმა thread-მა ink გამოიძახა და მეორე thread-მა როდესაც გამოიძახა ink 2, აქ მხოლოდ ერთი thread-ი შეძლებს შესრულებას. ორი thread-ი ვერ შეძლებს. გასაგებია, იმიტომ რომ ორივე სინქრონიზირებული მეთოდი. ორივე thread-ი ვერ შეძლებს. თუ ეს synchronized მეთოდი არ იქნებოდა, ეს თუ synchronized არ იქნებოდა. ხო, მაშინ ამის შესრულებას არანაირი პრობლემა არ აქვს და ეს აი მეორე thread-ი, როდესაც შეეცდებოდა ამ 3-ის გამოძახებას, აი აქ დაიბლოკებოდა 3-ის გამოძახების დროს. გასაგებია, ხო? ამიტომ ეს ეგ ეს პრობლემატური, ну, პრობლემატური არა, მაგრამ ეს კარგად უნდა გესმო. როგორ? სტატიკური მეთოდისთვის თვითონ მთლიანად მთელი კლასი იბლოკება, ანუ შესაბამისად სტატიკურ მეთოდს ერთი, ანუ ორი სტატიკური მეთოდი თუ მაქვს synchronized-ი, ვერ გამოვიძახებ ორივე შედროულად. როგორ? ხო. ანუ ერთი სტატიკური მეთოდი თუ მაქვს და ერთი ჩვეულებრივი მეთოდი თუ მაქვს, ამ შემთხვევაში შემიძლია ორივე პარალელურად გამოვიძახო, ну, ესე იგი, კონკრეტულად გამოვიძახო? ხო, წესით კი არა, კი შემიძლია, იმიტომ რომ კლასი იბლოკება, ანუ სხვა ობიექტი იბლოკება, აქ სხვა ობიექტი იბლოკება, ანუ რომლის მიმართაც გამოვიძახე, ის, ანუ ორი განსხვავებული ობიექტი იბლოკება, ხო? ანუ შესაბამისად, უბრალოდ იბლოკება. ანუ შესაბამისად შემიძლია, რომ ეს ორი thread-ი ერთდროულად კონკურენტულად უბრალოდ გამოვიძახო. აი, ამას წავშლი ხო, ეს სისულელეა, ესეც სისულელეა, აღარ ვიცი. კარგი, გადავედით, სად არის აქ? არა, კლასი. ვაი, რა არის? დაახლოებული. კლასი ილოქებაში ნიშნავს, რომ კლას, ყველა კლას გააჩნია კლას ტიპის ობიექტი. კლასი არის ტიპი, რომლის აი კლას ტიპის ობიექტი, კლას ტიპის ობიექტი გააჩნია და ის ობიექტი ილოქება. გასაგებია? ანუ ეს ობიექტი ილოქება, ანუ შესაბამისად ყველა ამ კლასის ყველა სტატიკური მეთოდი იგივე ამ ობიექტს ლოკავს და შესაბამისად ერთმანეთთან პარალელურად ვერ შესრულდებიან თუ ყველა სინქრონიზირებული. ხო, ესე იგი, და აქ მთავარი მომენტი არის ის, რომ როდესაც exception-ი მოხდება სადღაც რომელიღაც მეთოდში, ხო, რა რომელიღაც მეთოდში მოხდება exception-ი, ანუ ამ მეთოდს რაღაც ბევრი მეთოდებია მანამდე გამოძახებული და ლოქი სულ სადღაც თავში ავიღე, ამ დროს ლოქის release-ი, ანუ ლოქის გათავისუფლება, unlock-ი მაინც სწორად ხდება, ну, რაც მარტივი დასაიმპლემენტირებელი არა, ну, მაგრამ ну, დაიმპლემენტირებული არა. ხო, ну, ესე იგი, ეს პრინციპში გასაგებია. და არაფერი ესეთი, ანუ განსაკუთრებული არ არის, ანუ ეს კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ აი ეს კოდი synchronized რაღაც X მეთოდი, ხო, ანუ ეს კოდი და აი ეს კოდი არის აბსოლუტურად ერთი და იგივე. ანუ სულ შემიძლია ეს აქ ماشي ეს ამის მაგრად ეს დავწერო და ამის მაგრად ის დავწერო. მაგრამ ну უფრო synchronized მეთოდები უფრო ну ლაკანური ჩანაწერია და გასაგები, ხო? ну synchronized this შემიძლია გამოვიყენო synchronized მეთოდის მაგივრად, ხო? იმიტომ რომ ის ობიექტის იმ ობიექტის ლოქის აღება ხდება რეალურად. კითხვები არის ხ synchronized keyword-თან დაკავშირებით და როგორ ვიყენებთ? synchronized-ის ზემოთ რო რამე ეწეროს, უკვე ეს და ეს სხვადასხვა რაღაცას გააკეთებს. შეიძლება ცხადია რომ ეწეროს ზემოთ, მაგრამ ну სხვადასხვა კოდია. კაი, მოდი ახლა
კონკრეტულად ლოქებზე გადავიდეთ. ესე იგი ჯავაში თურმე არსებობს ლოქებზე, პირდაპირ შეგიძლია ცნობა გქონდეთ, ანუ ლოკ ობიექტებზე და თქვენ თვითონ შეგიძლია დალოკოთ და ანლოკი გაკეთოთ. სინქრონაიზდი ფარდის უკან აკეთებს ამ ყველაფერს, ხო? ანუ გასაგებია, ხო? ფარდის უკან ობიექტ ლოკავს და ანლოკს უკეთებს. ხოლო თუ თქვენ გინდათ ლოკ ანლოკები გამოიძახოთ, ამის საშუალება არის, არსებობს ინტერფეისი, რომელსაც გააჩნია სამი მეთოდი: lock, unlock და new condition მეთოდი. და ამ ინტერფეისის რაღაც კონკრეტული რეალიზაცია შეგიძლიათ გამოიყენოთ reentrant lock-ი და ან reentrant lock-ის საშუალებით შეგიძლიათ ანუ პირდაპირ lock ან unlock გამოგონდეთ, ანუ იგივენაირად ზუსტად როგორც mutex-ი გონდათ pthread library-ს დროს mutex-ებს იყენებთ, ხო? გახსოვთ. ხო, ახლა რა შრება ეს reentrant lock-ი? ხო, ესე იგი, ნუ გასაგებია, რომ lock მეთოდი lock-ის აღებას ცდილობს, unlock მეთოდი ამ lock-ის release-ს აკეთებს, რომ დააბრუნოს ეს lock-ი. და new condition-ი ახალ condition-ს აბრუნებს, რომელიც პრინციპში საშუალებას მოგცემს, რომ thread-ებს შორის კომუნიკაცია გავაბათ, ხო? ანუ condition ობიექტია, ჩვეულებრივ. ხო, ანუ ეს იდეაში პარადიგმებში ნასწავლი გვაქვს, ხო, წესით. ხო, ესე იგი, დღეს კიდე ერთხელ გავიმეორებ, რომ იმიტომ რომ გამეორება მაინც არ გაწყენთ, ეჭვი მაქვს. ხო, ესე იგი, აი ეს კონკრეტულ რეალიზაციას ორი კონსტრუქტორი აქვს, reentrant locks, შემიძლია გადავწე, ესე რა ქვია, ნუ არაფერი არ გადავწე, და შემიძლია გადავწე ეგრეთ წოდებული fairness policy, და თუ გადავწე fairness policy, ეს ნიშნავს, ანუ თუ fairs გადავწე აქ true, ну дефолтат фолсია, ან fair არ არის, ეს ლოკი თუ fair გადავედი true, ეს ნიშნავს იმას, რომ ჩემი ლოკი იქნება fair, როგორ იქნება ქართულად? პატიოსანი არა, სამართლიანი, სამართლიანი სწორია, ხო, ესე იგი, სამართლიანი ლოკი მექნება და სამართლიანი ლოკი მექნება, რაც თავის მხრივ რას ნიშნავს, რა თუ ამ ლოკს ბევრი thread-ი ელოდება, ის thread-ი აიღებს ამ ლოკს, რომელიც ყველაზე დიდი ხან ელოდებოდა. ანუ სამართლიანი ლოკის შემთხვევაში starvation-ი არ მექნება, ანუ არ არსებობს ეს thread, რომელიც ძალიან დიდი ხანს ელოდება ხოლმე, მას რა ქვია, locks, მაგრამ ნუ გასაგებია, რომ პრობლემა არის, რომ ნუ მეტი რესურსი ჭირდება, ანუ ეს უნდა შევინახო მაშინ, რომელი thread რა დროს ელოდება და ნუ ყველაზე დიდ დროიანი thread-ი, ასე thread-ს მივცე გაშვების საშუალებით. ანუ იმპლემენტაციისთვის ნუ ხადია, რომ ეს ანუ დასაიმპლემენტირებლობლათაც უფრო რთულია fair lock-ები და დროც მეტი მიაქვთ. ხო, რესურსის მეტი მიაქვთ. კაი, ნუ ესე იგი აქ ახლა იგივე წერია ყველაფერი, რაც თქვით. ხო, მეტი პრინციპში აქ არაფერი ახალი არ არის. ხო, ახლა მოდი გადავიდეთ თვითონ კომუნიკაციაზე, thread-ებს შორის კომუნიკაციაზე, როგორ შეგვიძლია ჩვენ ინფორმაცია გადავცეთ thread-ებს, ერთ thread-ს და მეორე thread-ს. კაი, ახლა კითხვა, condition slot-ზე, ანუ condition-ზე, ქონდა ესე იგი locks, lock interface გააჩნია ორი მეთოდი, lock unlock-ი, ანუ ეს გასაგებია, ხო, რასაკეთებს, არაფერი ესეთი განსაკუთრებული არ არის, მაგრამ ამის გარდა ქონდა condition-ი. და condition-ი რა არის და რისთვის გამოიყენება ხოლმე, condition ტიპის ობიექტი. ხო, ესე იგი, condition-ი არის რეალურად ძალიან კარგი საშუალება იმისი, რომ მე thread-დან thread-ს ინფორმაცია გადავწე. ახლა როგორ შემიძლია ეს რომ გადავწე რა? ესე იგი, მე შემიძლია იდეაში thread-ი დავალოდო რაღაც კონკრეტულ condition, ანუ რაღაც კონკრეტულ, სანამ რაღაც არ შესრულდება, მანამდე დავალოდო და ეს სანამ რაღაც არ შესრულდება, მანამდე დაელოდე. ანუ ამის იმპლემენტაცია მე შემიძლია condition-ის საშუალებით. ანუ condition-ი შეიძლება ამოწმებდეს. ესე იგი, conditions აუცილებლად ერთი მომენტი, რაც უნდა გქონდეთ, ესე იგი, lock ობიექტს გააჩნია condition-ი, ესე იგი, ჯერ lock-ი უნდა გქონდეს, რომ მე condition-ი ავიღო. ანუ მე condition ტიპის ობიექტი რომ აქვს, ამ condition ტიპის ობიექტს შიგნით რაღაც lock-ზე აქვს წვდომა. გასაგები ხო? ანუ ესე იგი, condition-ი არის რაღაც lock-ის, ანუ რაღაც ლოკი პირდება ჯერ რომ კონდეს, რომ მე condition-ი ავაგო. ხო, ანუ ესე იგი, ეს რატო არის საჭირო ამას ვიტყვით ცოტა მოგვიანებით. და ესე იგი, როდესაც condition-ი მაქვს, ეს condition ობიექტს გააჩნია შემდეგ მეთოდები რა. await მეთოდი, signal მეთოდი და signal all მეთოდი. await მეთოდი ამ condition-ზე
დამბლოკავს, ესე condition ანუ რაღაც condition წერტილი wait რო გამოვიძახო, ეს ნიშნავს იმას, რომ Freddy რომელიც ამას შეასრულებს, დაიბლოკება. მანამ სანამ ამავე condition-ის signals არ გამოიძახებს ვიღაც. ან signal-ს, signal ერთ threads გაათავისუფლებს, signal ყველა threads გაათავისუფლებს, რომელიც ამ condition-ზე იყო დაბლოკილი. არა, არა, signals არ უნდა გადაეცეს Freddy, რომელიც signal-ი თვითონ რომელიღაცას თვითონ გაათავისუფლებს. ან ვერ გადასცემთ. ხო, ну, რაღაც ალგორითმით არჩევს. Ну, თუ theory-ა, მაშინ არჩევს ყველაზე დიდ დროიან. ხო, ესე იგი, ანუ როგორც ვთქვით რა, await მეთოდი ბლოკავს, ანუ ამ conditions, ამ threads დაბლოკავს რაღაც conditions-ზე, ანუ ასე ამბობენ, რომ ამ conditions-ზე thread-ი დაიბლოკა. Await მეთოდის საშუალებით, ანუ ველოდებით რაღაცის შესრულებას. ანუ იდეური დატვირთვა ეს აქ conditions. ხოლო სიგნალი ამბობს, რომ აი, ეს რაღაცა, რასაც ველოდით შესრულდა და ახლა დაუსიგნალე მე აი მეორე threads, რომელიც ელოდა იმ რაღაცის შესრულებას, რომ აი всё შესრულდა და ახლა შეგიძლია განს. Ну, სიგნალოლი, გასაგებია, ყველა threads ბლოკავს. მოდი ახლა ასეთი სტანდარტული მაგალითი გავარჩიოთ, ძალიან ესეთი ყველასთვის ალბათ. ნაცნობი, რომ ანუ ეს როგორ ეს condition-ი როგორ შეგვიძლია გამოვიყენოთ, რა. კაი, ესე იგი, დავიწყოთ წარმო ისა რა ქვია, მაქვს ისა ბანკის აკაუნთი, ბანკის აკაუნთზე ჩემი ფულის რაოდენობა არის 0 და არის 2 ცალი threads, ერთ threads შეუძლია ბანკში ფული ჩარიცხოს, მეორე threads შეუძლია ფული ისა რა ქვია, გამოიტანოს. ხო, ანუ 2 ცალი threads-ია, რომელიც ანუ 2 ცალი მეთოდია, უფრო სწორედ, ცალკე ერთ threads-ში ან ერთ მეთოდს ვიძახებ, მეორე threads-ში მეორე მეთოდს ვიძახებ. მოდი დავწეროთ კოდი ამისი. ხო, ამის კოდი დავწეროთ და უფრო მარტივ იქნება. ესე იგი, ერთი მეთოდი მაქვს, სახელად დავარქმევ deposits, აგერ იყოს deposit-ი, void deposit. ხო? ანუ ამ მეთოდში არის ფულის გამოტანა, გამოტანის ლოგიკა და აგერ არის მეორე მეთოდი, ბოდი შეტანის ლოგიკა და withdraw მეთოდი მაქვს აგერ. ხო, რომელიც ისა რა ქვია, მეტყვის ანუ რომლის შედეგადაც რეალურად ფულს გამოვიტან ჩემი აკაუნთით. ანუ სადღაც მაქვს ხადია ბალანს ცვლადი, რომელიც თავიდან 0 სტოლია და ამ ბალანს ცვლად მთელი მოღამე არის, რომ ამ კოდში ბალანს დაუშვათ, ისა რა ქვია, სულ $100 გამომაქ და $100 შემო. ამ კოდში ამ ბალანს ცვლადს უმატებ $100 და ამ კოდში ამ ბალანს ცვლადს ვაკლებ $100. ხო? ვაკლებ $100. ხო, ანუ ეს გასაგებია. ახლა ასე რომ დავტოვო მე ჩემი, ისა რა ქვია, კოდი, რა პრობლემა შემექმნება? ხო, ანუ race condition-ია ჩვეულებრივი, ანუ ერთი და იგივე ცვლადზე აქვს ორ threads, ანუ წვლომა, ანუ ისე წარმოიდგინეთ, რომ ორი კი ამას რაღაც 10 threads იძახებს. ხო, და ამასაც რაღაც 10 threads იძახებს. ხო, ორივე რაღაც 10 threads იძახებს. ხო, ესე იგი, გასაგებია, რომ race condition-ი მაქვს და შეიძლება მოხდეს ისე, რომ ნუ როდესაც ეს უმატებ და იმ დროს იმან გამოაკლოს და რაღაც, ანუ უარყოფითი თანხა გამეჩიტოს, ან ну, сисула გამიჩნდა საბოლოო ჯამში. კაი, ახლა ერთი მომენტი. ესე იგი, მე withdraws ვერ გავაკეთებ. ესე იგი, აქ withdraws ვერ გავაკეთებ, თუ თანხა არ მაქვს. ანუ თანხა თუ 0-ზე, ესე 100-ზე თუ მეტია, თუ ნაკლებია, უფრო სწორედ, თუ ესე $100 ვერანაირად ვერ გამოვიტან, რა, ხო? ანუ ეს ლოგიკა უნდა ჩავდო აქ, ეს პირველი რაც მნიშვნელოვანია. და მეორე რაც მნიშვნელოვანია, ესე იგი, სადღაც უნდა მქონდეს ლოკი, რომელიც აი ამ კრიტიკულ სექციას დამილოქავს, რა. ანუ ეს ალბათ გასაგებია ახლა, რასაც დავწერო, ესე იგი, აი ეს კოდი უეჭველი გჭირდება lock და მე აგერ ბოლოში lock წერტილი unlock. ხო, ანუ ეს ლოკი სადღაც შევქმენ. ანუ ეს lock ობიექტი სადღაც შევქმენ და ნუ აქ დავბლოკე. დავბლოკე. აგერ unlock გავუკეთე და ნუ ამის შიგნით ესე იგი რასაც მინდა იმას ვაკეთე. ესე იგი აქაც იგივე რაღაცას დავწერ, ესე იგი lock
lock methods გამოვიძახებ ამ lock ობიექტისას და მეორე ბოლოში lock methods unlock methods გამოვიძახებ ამ lock ობიექტისას. ხო, ოღონდ თენ მუღამი ახლა რა არის? ეს ლოკი და ეს ლოკი ერთმანეთისგან განსხვავებული ობიექტები რო იყოს, არანაირ ამას არანაირ მუღამი არ აქვს, ხო? ანუ ერთი და იგივე ობიექტები უნდა იყოს, იმიტომ რომ ამ ობიექტის ლოკი უნდა ავიღო აქ, იგივე ობიექტის ლოკი უნდა ავიღო აქ, რომ აი ეს კრიტიკულ სექციაში ორი ტრედი არ შემეპაროს. თუ ეს ობიექტი განსხვავებული ამ ობიექტისგან, ეს გამოიწვევს რას, რომ აი ეს 10 ტრედი, რომელიც ამას იძახებს, ისინი ერთმანეთს ერთდროულად ვერ შევლენ აქ. და ესენიც ერთდროულად ვერ შევლენ აქ, მაგრამ ერთი ტრედი აქედან და ერთი ტრედი აქედან შეიძლება ერთდროულად შევიდეს და მაინც კრიტიკულ, ესე რა ქვია, სექციაზე ერთდროულად გააკეთონ, უფრო სწორად კონკურენტულად გააკეთონ ოპერაცია, რაც, ნუ, არ შეიძლება. გასაგებია, ხო? ანუ ეს ლოკი და ეს ანლოკი, ნუ, გასაგები მომენტი. ახლა აქ ერთი მომენტი რაც უნდა დავამატოთ არის, რომ თუ მეტია, ესე აქ უნდა დავწეროთ, რომ თუ ესე რა ქვია, ბალანსი მეტია 100-ზე, მარტო იმ შემთხვევაში გამოიტანე ეს 100, ну, სხვა შემთხვევაში არ გამოიტანე. კაი, ახლა მოდი ასეთი ლოგიკის იმპლემენტაცია მინდა დავუშვათ რა. მე მინდა ლოგიკის იმპლემენტაცია, რომ ესე იგი, ანუ აქ ამ კოდში რა მოხდება? ახლა ამ კოდში პრინციპში პრობლემა არ აქვს, არანაირი. ოღონდ ანუ არ აკეთებს იმას, რაც მინდა რა. დავუშვათ, რომ მინდა ასეთი რაღაც. ესე იგი, მე როდესაც ვცდილობ, რომ გამოვიტანო თანხა, ანუ ასეთი რეალიზაცია მინდა რომ ქონდეს. მე როდესაც ვცდილობ, რომ თანხა გამოვიტანო, დავუშვათ, რომ მინდა მოხდეს ასეთი რამ. დაელოდოს ტრედი, ესე იგი, ვცდილობ, რომ თანხა გამოვიტანო, იმ თანხის ის, ესე იგი, თანხის გამოტანას როდესაც ვცდილობ, ის თანხა უეჭველი მინდა რომ გამოტანილი იყოს. გასაგებია, ხო? კიდევ ერთხელ გამოვიორე. ესე იგი, მე თუ მინდა თანხის გამოტანა, მინდა რომ ეს თანხა უეჭველი გამოვიდა, ანუ შემი შედეგი მინდა რომ ეს უეჭველი იყოს თანხის გამოტანა. ანუ ის შედეგი არასდროს არ მინდა რომ ქონდეს, რომ ის თანხა არ იყოს საკმარისი. ანუ ეს რო შევასრულოთ, ამისთვის გასაგებია რა უნდა გავაკეთოთ, ხო? ანუ ესე იგი, მე აი როცა ვცდილობ თანხის გამოტანას, თუ 100 მეტია, თუ თანხა 100 მეტია, მაშინ გამომახდა პრობლემა არა მაქვს. თუ 100 მეტი არ არის თანხა, მაშინ ველოდები, სანამ ვინმე თანხას არ შეავსებს და როგორც კი ვინმე თანხას შეავსებს, მაშინ ვაძლევ თანხას უკვე. გასაგებია, ხო? ანუ აი ასეთი ლოგიკის იმპლემენტაცია მინდა დავუშვათ. როგორ გავაკეთოთ ეს? ესე კიდევ ერთხელ გავიმეორებ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ესე თანხის შეტანაზე პრობლემა არ არის, ესე რამდენი მინდა იმდენი შემაქვს, ხო? აქ არანაირი პრობლემა არ აქვს. თანხის გამოტანის დროს მაქვს ერთი პრობლემა, პრობლემა არის, რომ თუ საკმარისი თანხა არ არის, მაშინ მინდა რომ დაველოდო, სანამ ვინმე თანხას არ შეიტანს, ანუ იქ ველოდები რა, ბანკში ზივარდო ველოდები, სანამ ვინმე თანხას არ შეიტანს, რომ როგორც კი ვინმე შეიტანს, ეგრევე მერე მოლარე მეტყვი, უი, შემოიტანეს შენთვის თანხა და მერე მომცემს იმ 100 დოლარს. გასაგებია, ხო? ხო, ესე იგი, ეს არის ახლა ამ ორ thread-ს შორის კომუნიკაცია, როდესაც ერთი thread-ი, ანუ რეალურად აი აქ გარსებული thread-ი, აი აქ არსებული thread-ს ეტყვის, რომ უი, შენთვის თანხა შემოიტანეს. ხო, ანუ ამას ეტყვის, ეს ეტყვის ამას, რომ შენთვის თანხა შემოიტანეს და ახლა შეგიძლია რომ გააგრძელო მუშაობა. ან გამოიტანო რა. ოღონდ ამის ყველაზე, ესე იგი, მარტივი გადაწყვეტა არის condition-ი, ან condition-ი შემიძლია ეს ინფორმაციის გაცვლა გავაკეთო და რეალურად აგერ არის ეს კოდი, ხო, რომელიც, ნუ, ახლა აქ შემიძლია დამეწერა, მაგრამ ანუ აგერ იყოს და ახლა ეს გავიაზროთ თავიდან ბოლო. ხო, ანუ ოღონდ პირიქით არის ახლა აქ. აგერ არის withdraw და აგერ არის deposit. მოდი deposit-ს შევხედოთ, ჯერ რაც ყველაზე მარტივია. ხო, ანუ deposit-ის პრინციპში იგივე რაღაც აკეთებს, lockhouse ობიექტს, ბოლოში unlock-ს უკეთებს. ამატებს, ხო, ესე იგი რაღაც იმ 100 დოლარს ჩემს ანგარიშზე და აგზავნის signals, ხო, ანუ ეს არის condition ცვლადი, რომელიც unlock-ისგან იშვა, ხო, ანუ new condition, ხო, ცვლად, რომელიც ამ ლოკისგან იშვა, აგზავნის სიგნალს, რომ აი თუ ვინმე ელოდა ამ ჩემს, იმას რა ქვია, logs, თუ ვინმე ელოდა ამ ჩემს logs, ბოდიშ, ამ ჩემს შეტანილ თანხას, რომ აი ყველას უთხრას, რომ აი მოვიდა შემოტანილია თანხა და ახლა თქვენიც. ეს გასაგებია, ხო? ანუ აქ არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ.
ა განსაკუთრებული არის იქეთ ხარ ეს რა. ხო, ესე იგი, ა განსაკუთრებული არის ის, რომ ეს, ნუ, ლოკი და ანლოკი ახაც ნუ გასაგებია, რატომ არის? ეს ბალანსის გამოტანაც გასაგებია, რატო არის? ახლა აქ ერთადერთი მომენტი რაც არის. ხო? აი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტი. არის აი ეს დამატებული, როდის ხდება დაცდა. და დაცდა ხდება აქ მანამ ანუ აქ while-ს აქ ძალიან დიდი დატვირთვა. ანუ if-ის არ შეგვეძლო რომ დაგვეწერა რა. While-ს აქვს ძალიან დიდი დატვირთვა, მოდი ეს გავიაზროთ რა. ესე იგი, ანუ ამის ლოგიკა რა არის ეს? მანამ სანამ ბალანსი ნაკლებია withdraw-ზე, მანამ სანამ ბალანსი ნაკლებია 100-ზე, დაიცადე. მანამ სანამ ბალანსი ნაკლებია 100-ზე, დაიცადე. ანუ ასეთი კოდი წერი აქ და ნუ ესე იგი მე თუ ესე იგი აქედან დაცდი ვიღაცამ დაუსიგნალა რომ ესა რა ქვია, აღარ არ გაქვს დასაცდელი, მე კიდე ამოწმებს. ხვდებით? ანუ while ციკლი. ეს ბალანსი არის მაინც კი ნაკლები? და ნუ მხოლოდ მაგის შემდეგ მოხდება თანხის გამოტანა თუ ეს ბალანსი არ არის ნაკლები. ხო, ახლა ხო. ხო, აი ახსნით ახლა ესე იგი, ეს ცოტა დეტალურად ახსნით. ხო, ეს ცოტა დეტალურად ახსნით. ესე იგი რეალიზაცია მე პრინციპში შემეძლო დამეწერა ასეთი რა, აი აქ რეალიზაცია შემეძლო დამეწერა ასეთი. აქ ქონოდა ეს while ციკლი, ხო, რომელიც რაღაც ყოველ რაღაც 100 მილიწამში ერთხელ ამოწმებს, აა ბალანსი 100 მეტი არის, აა ბალანსი 100 მეტი, თუ არის მაშინ გამოიტანე, აა თუ არ არის 100 მეტი მაშინ დაიძინე 100 მილიწამი და მერე კიდე 100 მილიწამს მე რო გაიღვიძებ, მერე კიდე შეამოწმე და საერთოდ არ გამაკეთებია ეს კონდიშენი სულ ფეხებზე დამაკიდები. გასაგებია, ხო? ესე იგი ასეთი კოდი, ეს არის ცუდი იდეა, ამას ქვია busy waiting-ი და არასოდეს არ უნდა გააკეთოთ. ესე კიდევ ერთხელ გამიმეორებ, რა არ უნდა გააკეთოთ. ესე იგი ამ აქ შემეძლო დამეწერა ასეთი ლოგიკა, ხო? სანამ ბალანსი მეტია, უბრალოდ სანამ ბალანსი ნაკლებია 100-ზე, სანამ ბალანსი ნაკლებია 100-ზე, დაიძინე. 100 რაღაც 100 მილიწამის ან რა, ერთი წამის განმავლობაში და ყოველ ერთ წამში ერთხელ ვამოწმებ, აა ბალანსი შემოვიდა, აა უ არ შემოვიდა, მაშინ დავიძინე. შემოვიდა, არ შემოვიდა, როგორც კი მივიღე რომ ბალანსი შემოვიდა, ეგრევე გამომაქვს ეს თანხა და ნუ მე ასე შემდეგ. ესე იგი, ხო? ეს არის პრინციპში სოლუშენი ამისი, მაგრამ არის ძალიან ძალიან ცუდი სოლუშენი, სწორი სოლუშენია, როდესაც და კომუნიკაცია მოხდება სწორი ფრედებს შორის. ანუ ეს აქ კომუნიკაცია არ არის, აქ უბრალოდ busy waiting-ით ვიცდი მანამ სანამ ვიღაც რაღაც არ გააკეთებს. ანუ კი არავინ მეტყვის რომ აი გავაკეთე რაღაცა გააკეთეს და შენ უკვე გააგრძელე შენ ისა. არამედ მე ვამოწმებ, აა გააკეთე, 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 ხო? ანუ რაც არის ცუდი იდეა სულ. ხო. ხო, ახლა მაგაზე ვისაუბროთ, ხო? ანუ ახლა ეს კოდი გავარჩიოთ უფრო დეტალურად და სკრუპულოზულად. ახლა ასეთი მომენტი. ესე იგი, დავიწყოთ ასეთი მარტივი იმით, რომ ესე იგი ორი ცალი ფრედი მაქვს, მარტო ერთი ფრედი იძახებს ამას, მეორე ფრედი იძახებს ამას. ახლა და დავუშვათ, რომ პირველად მოვიდა აი ეს ამ ლოკის აღება მოხდა პირველად, ხო? წარმოვიდგინოთ, ეს ლოკი აიღო პირველმა ფრედმა, აიღო ეს ლოკი. და მეორე ფრედი, როდესაც მოვიდა ახლა აქ, ამ ლოკის აღება შეეცადა და ნუ ვერ აიღო და დაიბლოკა. ხო? ვერ აიღო, დაიბლოკა. პირველმა ფრედმა ეს ლოკი აიღო და ახლა რას აკეთებს რა? ახლა აკეთებს ასეთ რაღაცას. ბალანსი თუ არის ნაკლები, არის ნაკლები 0-ზეო? არის ბალანსი, უბრალოდ 100-ზე ნაკლებია, არის 100-ზე ნაკლები, იმიტომ რომ 0 არის თავიდან ბალანსი და რას ამბობს ეს? Away-ს გამოიძახებს და გამოიძახებს იმას, რომ დაიცადოს. ანუ ესე იგი, დაიბლოკება ეს პირველი ფრედიც. ხო, ანუ ეს პირველი ფრედიც დაიბლოკება მანამ, სანამ ვიღაცა არ დაასიგნალებს. რა ახლა კითხვა, ესე იგი, ეს თუ დაიბლოკა, ხო, ეს ახლა await-ს condition-ზე დაიბლოკა. ეს მეორე thread-ი აგერ lock-ი არის დაბლოკილი. ვინ გამოიძახებს იმას signals? ხო, არც არავინ არ გამოიძახებს ასე თუ, მაგრამ არ ხდება ასე. არ ხდება ასე. ანუ თელ მუღამი არის ის, რომ ეს await მეთოდი, ანუ ეს conditions ტყუილ არ აქვს ლოკი თავის თავში, ანუ ლოკ ტიპის ობიექტზე წვდომა ტყუილ არ აქვს. რეალურად ყოველი await-ის გამოძახების წინ, ანუ აქ, რეალურად ამ ლოკის release-ი ავტომატურად ხდება. გასაგებია? ესე იგი,
ევეითი ავტომატურად არელიზებს ამ ლოკს. ავტომატურად არელიზებს ამ ლოკს, ნუ შესაბამისად. ამასაც ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ გაიაზროთ. ესე იგი ევეითი ამ ლოკს გაუკეთებს რილის. ანუ შესაბამისად ის thread-ი აქ შევა, ამას გააკეთებს, მიუმატებს რაღაცას და მერე დაუსიგნალებს ამ conditions რომ უი მოხდა ის კონდიშენი შერაც გინდოდა. ახლა ამის მერე რა ხდება? ამის მერე კიდე ძალიან მნიშვნელოვანი როგორ? ხო, ამის მერე კიდე ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც ხდება. ხო, ესე იგი, ამის მერე await-ი ანუ ესე იგი ბლოკიდან იხსნება, await-ი იხსნება ბლოკიდან და რა შვება? კიდე იძახებს lock methods, lock-ის lock methods. გასაგებია? ესე კიდევ ერთხელ გამემეორე. რეალურად await-ის შიგნით წერია ასეთ რაღაცა. unlock-ი, unlock-ის, მერე დაცდა, დაბლოკვა და მერე lock-ი. გასაგებია? unlock-ის, unlock-ი წერია თავში, მერე წერია რომ გადავიდეს ეს block state-ში და block state-დან დაბრუნების შემდეგ წერია ეგრევე lock-ი. ანუ, როდესაც მე ვასიგნალებ აი ამ threads, აი ეს thread-ის გაშვების დროს unlock-ი ხდება. ეგრევე. გასაგებია? ბოდიში, lock-ი ხდება ეგრევე. რა ქვია? lock-ის. რაც მე რას გამოიწევს რა? რას გამოიწევს ამის lock-ი? როგორ? ხო, ესე იგი ხო, ანუ ეს კლავ დალოკილი იქნება სანამ ეს unlock-ი არ მოხდა. ესე იგი, ხო? და როგორც კი ესე იგი ეს განი ლოკება, ესე იგი ის ბლოკი, ეს await მერე აიღებს ამ ლოკს და გააგრძელებს ასე ვთქვათ თანხის გამოტანას. ახლა რატო არ მნიშვნელობა while ციკლი? რატო არ მნიშვნელოვანი while ციკლი? და აქ if-ი რო ეწეროს რატო იქნება პრობლემა? როგორ? ხო, ცოტა თანხა რო შეიტანოს, ანუ ესე იგი $100-ი რა, დაუშვათ შეიტანო $50. აქ $50 შეიტანა, მე დავასიგნალე. ამან მიიღო სიგნალი რომ უი 50, აქ რო if-ი ეწეროს, ანუ if-ის მერე ესე იგი ეს დავიბლოკე და დაბლოკვის მერე ეგრევე გაიხსნება, ანუ ამას აღარ შევამოწმებ თანხას და პირდაპირ ესე იგი იმ $50-ს გამოვაკლებ. 100 და მინუს $50 მექნება. ამიტომ იქ while-ი ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ მე როდესაც ვიღაცა დამისიგნალებს რომ უი მოხდა, ესე რა ქვია, მოხდა მისი გამოტანა, რა ქვია ამას კაცო. მოხდა მის გამოტანა, თანხის გამოტანა, უბრალოდ შეტანა. ამ დროს მე კიდე უნდა შევამოწმო, ესე იგი რამდენი რა თანხის შეტანა მოხდა. ხო, ანუ მაგ თორე მაინც საკმარის თანხა. კაი. ესე კითხები არა ამასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი რამე. ხო. არა. ესე კითხვა იყო ასეთი, სიგნალ all-ის მაგირად რო იყოს სიგნალი და while-ის მაგირად რო იყოს if-ი, იგივე არ იქნება. კიდევ ერთხელ, ანუ ეს შემთხვევა ვერ დაიჭერს იმ მომენტს, როდესაც მე $50 შევიტანე. $50 თუ შევიტანე, ანუ აქედან თუ შევიტანე ერთხელ ეს $50, მე ამ $50-ის გამო, ესე $100-ს გამატანს მაინც და მინუს $50 გამიხდა. ანუ ეს ვერ დაიჭერს. კაი. როგორ? ბევრი ლოკი რო იყოს? ა ბევრი thread-ი რო იყოს დალოკილი await-ზე? ახლა ხო, კაი, მოდი, კაი, ეს არის რა ქვია. არის თუ არა შესაძლებელი, რომ await-ზე, ანუ ამ ადგილას იყოს ბევრი thread-ი დაბლოკილი ამ კოდის მიხედვით? ა? არის შესაძლებელი, ცხადია, ესე იგი, როდის არის შესაძლებელი? მე, აი, წარმოვიდგინოთ, რომ ამას აკეთებს ბევრი thread. ხო, მოვახდინე lock-ი. ესე იგი, იმას ჯერ თავუშად ჯერ არ შეხებია thread. მოვახდინე აქ lock-ი. მე მაგ 0-იანგარიშზე მოხდა
unlock-ი ამისი და მოხდა აქ დაბლოკვა. ხო, await-ზე. და ამის მერე შეიძლება მეორე thread-მა აიღოს ეს lock-ი ისევ. ისევ გააკეთოს ამის unlock-ი და ისევ აქ დაიბლოკოს, მერე მესამე thread-მა შეიძლება 10-ვე thread-ი აი ამ await-ზე დაიბლოკოს. ხო? ამ დროს 10-ვე thread-ი დაბლოკილია და ის lock-ი გახსნილია. ამ დროს შეიძლება ესე იგი ეს lock-ი აგერ აიღოს ამ thread-მა ამ აქ გამოძახებულ thread-ებიდან ერთ-ერთმა შეიტანოს თანხა. თანხაც როგორც კი შეიტანს, აქ არსებული ყველა thread-ი გაიღვიძებს, იმიტომ რომ სიგნალული წერია. ოღონდ იმ ყველა გაღვიძებული thread-დან მხოლოდ ერთი აიღებს lock-ს, რომელიც ამას აქვს, დანარჩენი დაიბლოკება. ხო? ისევ და ესა რა ქვია, ის მხოლოდ ერთი აღებული thread-ი გამოიტანს, ну, არსებულ თანხას. მერე როგორც კი მეორე შეიტანს, ისევ მოხდება სიგნალი, ну, და ასე შემდეგ. გასაგებია? შემდეგ ვიცი. როგორ? ხო, ანუ კითხვა? ესე იგი, კიდევ კითხვა ვერ გავიგე. ესე იგი, ანუ აქ ორი ვარიანტია რა. ამ ადგილას ორი ვარიანტია. შეიძლება thread-ები იყვნენ დაბლოკილი await-ზე. და შეიძლება thread-ები იყვნენ დაბლოკილი lock-ზე. ამ ადგილას მიუხედავად იმისა, რომ აქ lock-ი არ წერია. თუ lock-ი არი დაბლოკილი, ანუ ის lock-ი რო lock-ს რო დაიჭერს, ისევ ამოწმებს while-ში და თუ საკმარისი თანხა აქვს, მაშინ გამოიტანს და ამ lock-ს აუშვებს. lock-ს თუ არ დაიჭერს, ანუ lock-ს რო დაიჭერს, თუ საკმარისი თანხა არ აქვს, მაშინ მერე await-ზე დაიბლოკება და lock-ი აეშვება ისევ თავიდან და ყველა სხვა შეეძლება რომ სიგნალი დაასიგნალოს. როგორ? სიგნალი ამ კონდიშენზე თუ ვინმე არის, ყველას უშვებს კი. იმათგან მერე, ანუ ამის, ხო, ანუ თელ მოღამი რა არის ესე იგი. ამ await-ის მერე ხო lock-ი წერია. შეგადეთ კიდევ ერთხელ. ესე ამ await-ის მერე ხო lock-ი წერია. ხო, ანუ await-ის მერე ცდილობს რომ lock-ი აიღოს იმ ყველა 10-ვე გაშვებული thread-ი ცდილობს lock-ი აიღოს, მაგრამ იმათიდან მხოლოდ ერთი აიღებს lock-ს. და მე იმის მიხედვით, ესე იგი, ამას შეამოწმებს და ან ისევ დაウェイტდება, ну, ან მე გააგზელებს და ამ lock-ს მოხსნის. მე 9 რო დარჩა იქ lock-ზე დაბლოკილი, ის 9 იმ 9-დან კიდე ერთი აიღებს lock-ს, ხო, და მე იგივე რაღაცები მოხდება აქ. სიგნალის მაგრამ სიგნალი როგორც ხო ერთი აეშვებოდა მხოლოდ, დანარჩენი ウェイტზე იქნებოდა დაბლოკილი. როგორ? არა, არა, ხო ესე იგი, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ახლა მაგათ შორის განსხვავება პრინციპული არ არის რა. ანუ ერთი და იგივე კოდი ერთნაირად შესრულდება მაინც. ნუ ერთნაირად სწორად. სიგნალი, ხო, რატო გაიჭედებოდა სიგნალი, აბა? ესე იგი, კითხვა არის ასეთი. აქ სიგნალის მაგრამ სიგნალი რო ეწეროს, გაფუჭდებოდა თუ არა საქმე? რატო გაფუჭდებოდა? ერთს გაათავისუფლებდა კი. დანარჩენი იქნებოდა გაჩერებული კი. ხო, ესე იგი, ანუ ლოგიკა, ხო, ესე იგი, ლოგიკა, ხო, გასაგებია, რასაც ამბობთ, ესე იგი. აკრო სიგნალი ეწეროს და ანუ ხო, პრინციპში ლოგიკურად არასწორია აკრო სიგნალი ეწეროს, მართალია. ესე იგი, ლოგიკურად არასწორია აკრო სიგნალი ეწეროს და სიგნალოლი არ ეწეროს, რატო? ანუ, ну, გააჩნია მოცადას, მაგრამ ну, ყოველ შემთხვევაში ამ კონკრეტულ შემთხვევაში არასწორია, იმიტომ რომ მე შეიძლება ერთ შეტანაზე შევიტანო ესე იგი მილიონი დოლარი და ყველა thread-ს ეყოს ის მილიონი დოლარი, რა და ამ სიგნალის შემთხვევაში მხოლოდ ერთ thread-ს ვაძლევ საშუალო, ანუ ერთ კაცს ვაძლევ ფულის გატანას. ანუ ეს არის ბიზნეს ლოგიკაზე დამოკიდებული. ანუ შენ თუ გინდა ერთ შეტანაზე ერთ კაცს გაიტანოს, მაშინ სიგნალი უნდა დაწეროს. და შენ თუ გინდა რომ მე ერთ შეტანატანზე შემეძლოს 10 კაცს გავატანო ფული, მაშინ სიგნალოლი სწორია რომ დაიწეროს. Ну, ანუ ეგ ბიზნეს ლოგიკა. გისმენთ? ხო, არ შეიძლება. ანუ აქ ძალიან მნიშვნელოვანია შემდეგი რაღაცა. პირველი ძალიან მნიშვნელოვანი რამეა რომ ეს ევეითის გამოძახების წინ ეს დალოკილი მქონდეს. ძალიან მნიშვნელოვანი მომენტები. მეორე რო, ესე იგი, აქაც სიგნალის გამოძახების წინ ეს დალოკილი მქონდეს. მესამე მომენტი რო ეს ლოკი და ეს ლოკი ერთი და იგივე იყოს და მეოთხე მომენტი რო ეს, ესა რა ქვია, კონდიშენი ამ ლოკის მიერ ნაშობი კონდიშენი იყოს.
ანუ ამ ლოკ წერტილი new condition რო გავაკეთე, აი ის იყოს ეს. ანუ ესენი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტები. ამათ შესრულების გარეშე ეს სწორად ვერ იმუშავებს ეს კოდი. მოდი გავაგრძელებ რა, გავაგრძელებ, იმიტომ რომ ну, რა ვქვია, რაღაცები კიდე სათქმელია. ხო, ანუ მთელი მუღამი არის ახლა ის, რომ მე ვიღაცა როდესაც ევეი ცელოდება, ხო, ევეი ცელოდება და თუ სიგნალი არ გავუგზავნეთ, ამ შემთხვევაში რა ხდება? ხო, ამ შემთხვევაში ის ტიპი, ის ტრედი ელოდება, არ სულ არის დაბლოკილი, არასოდეს არ მორჩება და ვერც, ესე იგი, მოკლედ ვერ მორჩება, ვერასოდეს, რა? ამას ქვია დედლოკი, ხო? დედლოკი არის ის შემთხვევა, როდესაც, ესე იგი, პროგრამა დედლოკის დროს მუშაობს, ანუ გაშვებულია. მაგრამ რეალურად არაფერს არ აკეთებს, იმიტომ რომ ელოდება რაღაცას. ესე იგი, while true, ხო? რომ და დედლოკი ერთმანეთგან ძალიან განსხვავდება, სხვადასხვა რამე აბსოლუტურად. While true-ს დროს პროგრამა სულ მუშაობს და ესე იგი რაღაცებს აკეთებს, ანუ სულ მუშაობს. დედლოკის დროსაც პროგრამა სულ, ესე იგი, გაშვებულია, თუმცა არაფერს არ აკეთებს, ელოდება სანამ ვიღაც არ დაუსიგნალებს, ან სადღაც ლოკი არ აიხსნება, ან ასე შემდეგ. გასაგები, ხო? ერთმანეთგან განსხვავებული რაღაც ცნებებია. ხო, ესე იგი, დედლოკის ყველაზე მარტივი, ტრივიალური საშუალება არის აი ასეთი შემთხვევა, დაუშვათ მაქვს ორი ობიექტი. ობიექტ 1 და ობიექტ 2 და ნუ დავაშვათ ამ ობიექტ 1-ზე დავასინქრონიზირე აქ კოდი, რაღაცები გავაკეთე, მე ობიექტ 2-ზე დავასინქრონიზირე რაღაცები გავაკეთე და მაქვს მეორე thread-ი, რომელიც აკეთებს რას რაღაცას, ჯერ ობიექტ 2-ზე ასინქრონიზირებს და მე ობიექტ 1-ზე. ახლა აქ რა შეიძლება მოხდეს? პირველი thread-ი შეიძლება შემოვიდეს აქ, აიღოს ამ ობიექტ 1-ის ლოკი და მე შეიძლება შენულებმა გადაწყვიტოს, რომ სიო, ახლა შენ დრო მორჩა, ახლა მეორე thread-ს მივცე დრო. მეორე thread-ი შემოვიდა, აიღო object 2-ზე ლოკი და ამის მერე რა ხდება რა? ამის მერე პირველი thread-ი ოდესღაც მიაღწევს აი აქ synchronize object 2-ს, რომელიც სადაც ვერ შეასვან დაიბლოკება ცხადია, იმიტომ რომ მეორე thread-ს აქვს ეს object 2 აღებული. მეორე thread-ის ოდესღაც მიაღწევს ამ ადგილამდე, სადაც ასევე დაიბლოკება და რეალურად რა არის? ერთი thread-ი ელოდება სანამ, ანუ ეს thread-ი ელოდება ამ ლოკის ახსნას, რომელიც აგერ მოხდება მხოლოდ და მხოლოდ, ხო, ესე იგი, ეს thread-ი რომ მორჩება, აი აქ რომ მივა, მაშინ მოხდება ამის ახსნა და მეორე thread-ი პირიქით ელოდება ამ ობიექტის unlocks, რომელიც მოხდება აი აქ მხოლოდ და მხოლოდ, ანუ როდესაც ეს thread-ი მორჩება. ანუ ერთმანეთს ელოდებიან thread-ები, რეალურად არის deadlock-ი, ხო, ამას ქვია deadlock-ი და მოკლედ გვერხევა რა, არის ძალიან ცუდი. ახლა კითხვა, ესე იგი, როგორ შეიძლება deadlock-ისგან თავი დავიცვა? ანუ ესე იგი, დედლოკი ძალიან ისეთი რთული მომენტია. შეიძლება რომ თქვენს კოდში გქონდეთ დედლოკი და აღმოსაჩენათაც ძალიან რთულია, იმიტომ რომ 10-ჯერ გაუშვით და არ მაქვს და 100-ჯერ გაუშვით და არ მაქვს, ეს არ ნიშნავს რომ არ გაქვთ. ანუ თუმცა არის საშუალებები, რომ ესე იგი, დედლოკი აღმოფხრათ, საერთოდ არ გქონდეს დედლოკი. როგორ? ხო რა, ერთ-ერთი მაინც მითხარით, ერთ-ერთი. როგორ? ხო, ერთ-ერთი ყველაზე ხშირად გამოყენებადი და მარტივი solution-ი, კი ბატონო, რაც ითქვა, არის ის, რომ უნდა თუ რამეს ვლოკავ, ყველაფერს ყველა გადავნომრო, ყველა ლოკი გადავნომრო, ასე ვთქვათ, და სულ დავნომრო ზრდადობის, ბოდიში, სულ დავლოკო ზრდადობის მიხედვით, ანუ კოდში სულ დავლოკო ერთი მიმართულებით. ესე იგი, ჯერ დავლოკო დავუშვათ პირველი ლოკი, მეორე, მე7, მე12. ხო, ანუ სულ კოდში, რომელსაც მიწერია სადღაც ლოკი, ჯერ იყოს რაღაც პირველი ნომრის ლოკის, მეორე, მე7, მე12, ანუ არასოდეს არ იყოს ჯერ დალოქვა რაღაც მე7-ი და მერე დალოქვა მე3-ი. ხო, ანუ პირიქით ესე სულ ზრდადობით ილოქებოდეს. ანუ ეს გამოიწვევს, ესე იგი, აქ ამ კოდის შემთხვევაში, ესე იგი, ჯერ ობიექტ 1-ზე დავადო ლოკი და მერე დავადო ლოკი ობიექტ 2-ზე. ხო? რაც გამოიწვევს იმას, რომ დედლოკი პრინციპულად არ მექნება. შეგიძლიათ ეს დაამტკიცოთ, რომ დედლოკი ამ დროს პრინციპულად არ მექნება? მიმდევრობა თუ არის სულ ზრდადობით, ხო, ასე იგი, კოდში ყველგან ლოკების მიმდევრობა თუ არის ზრდადობით, ანუ გადანორმული მაქვს ზრდადობით, მაგრამ ამ დროს დედლოკი ვერასოდეს ვერ მექნება. ა? ხო, ანუ სწორია, ანუ მარტივი ეს არის, დამტკიცება, ხო, რომ ესე იგი, ბოლო ვიღაცას აქვს, ხო, ყველაზე დიდი ნომრის ლოკი აღებული, ის არავის არასდროს არ ელოდება. ხო? ანუ ყველაზე დიდი ნომრის ლოკი, ვისაც აღებული, ის არასდროს არავის არ ელოდება. ნუ შეიძლება, ანუ ციკლი არ იკრება, ანუ
პირი სხვანაირად შეიძლება ეს მე წარმოადგინოთ როგორც ხის სტრუქტურის სახით, რომელიც რასელოდება და მოკლედ სულ ხის სტრუქტურა გქონდა ხეში უკან არაზრს არ ვუნდებით, იმიტომ რომ ჯერ ობიექტ 2, ასე იგი ჯერ ისა რა ქვია, სულ მოკლედ რადგან იზრდება ეს ლოქების ნუმერაცია, ყოველჯერზე უფრო დიდი ნომრის ლოქი მელოქება ხეში, ესე იგი უკან არაზრს არ ვუნდები, ხო? ხო, კაი. ну ეს მარტივი ტრივიალური solution-ია, რომელიც ძალიან მარტივი დასარეალიზებელი არის ხოლმე უმეტეს შემთხვევაში და ამიტომ ისა რა ქვია, ყურადღება მიაქციეთ. მოდი ასეთი ასეთი ამოცანაც განვიხილოთ, ცნობილი ამოცანა. ხუთი ფილოსოფოსის ამოცანა, ხო, რომელიც ну რა არის რა? გაქვთ ხუთი ფილოსოფოსი, გაქვთ თუ რაც არის? გიდევთ, მოგეთ, გაქვთ, არის ხუთი ფილოსოფოსი, არ გაქვთ. არის ხუთი ფილოსოფოსი და ანუ ჩინელები არიან. ან იაპონელები და მოკლედ ჩოპსტიკები აქვს, ჩოპსტიკი როგორ არის ქართულად? ჯოხები, ჯოხსა ჩხირები. ჩხირები აქვთ. ანუ ჩინური ეს თუ იაპონური საიდან არის არც ვიცი. ეს ჩხირები როგორ, ანუ ორი ჩხირი გინდა რომ საჭმელი ჭამო, ხო? ნუ გასაგებია. და მოკლედ ეს ჩხირები გაქვთ, ეს ხუთი ჩხირი დევს ამ ფილოსოფოსების გვერდზე. ახლა ერთმა ფილოსოფოსმა რო ჭამოს, ანუ ეს ფილოსოფოსები მთელი, რა ქვია, დრო არ აშვებიან რა. ფიქრობენ ან ჭამენ. ფიქრობენ ჭამენ. ხო და ასე ცხოვრობენ მთელი ცხოვრებას, ხედან რაღაც მაგიდის ირგვლივ, მაგრამ ასე რო ჭამონ ამისთვის, ესე იგი ორივე ჩოპსტიკი, ორივე ჩხირი ჭირდებათ, ხო? ანუ მარჯვენაც და მარცხენაც რო რაღაცა ჭამონ. და ისა რა ქვია, მთელი მუღამი არის ახლა ის, რომ მე ისე უნდა დავწერო ფაქტურად კოდი, რო ეს ფილოსოფოსი არავინ არც ერთი არ მომიკვდეს, ხო, ის რო დიდი ხანი არ ჭამოს და ნუ თან დედლოკიც არ მქონდეს რო, იმიტომ რომ მაგ დროს ალბათ ყველა მოკვდა. ხო? ანუ როგორ უნდა გავუნაწილო ამ ფილოსოფოსებს ეს ჯოხები, ისე რომ ყველამ ჭამოს. ხო, აღონ როდის რომელს მოონ, ესე იგი ამ ფილოსოფოსს რაღაც ალგორითმები უნდა დაუწერო, რა ალგორითმით აიღებს მარჯვენა ჯოხს და რა ალგორითმით აიღებს მარცხენა ჯოხს, რა. ხო? და ამ ალგორითმი, ეს ალგორითმი უნდა იყოს ისე რომ მე არავინ არ მოკვდეს და ყველა შეერი, ну, მოკლედ ყველა ჭამოს. ხო? ანუ უბრალოდ რო დავწერო, რომ ან წარმოგიდგენთ ახლა ასეთი ალგორითმი ნომერი 1, ხო? ანუ დავწერე ასეთ რაღაცა, ფილოსოფოსმა გამოი, ანუ მოუნდა ჭამა და როგორც კი ჭამა მოუნდა, აიღო ჯერ მარჯვენა ჯოხი, მერე აიღო მარცხენა ჯოხი და ჭამს. ახ თუ მარჯვენა ჯოხი, ესე რა ქვია, ვიღაცა სხვას აქვს და ვერ აიღო, მაშინ ელოდება სანამ ის სხვა არ დადებს ამ მარჯვენა ჯოხს და მოკლედ ელოდება და ნუ ვერ იღებს მარჯვენა ჯოხს. გასაგები ხო? ანუ ალგორითმი ასეთი რა. უბრალოდ ესე ჭამე მეთოდში წერია აიღე მარჯვენა, აიღე მარცხენა და მერე ესა რა ქვია, და მერე ჭამე. ხო? ახლა ეს რატო არ, ეს კოდი ცხადი არ ვარგა? რატო არ ვარგა? ამ დედლოკის შანსია. რატო არის დედლოკის შანსი? ხო, ესე იგი, ყველა მე გაიგვიძა, ესე იგი პირველმა ფილოსოფოსმა გაიგვიძა რა არის, ესე მოუნდა ჭამა, აიღო მარჯვენა, ამ დროს დაუშვათ მეორემ აიღო მარჯვენა, მესამემ აიღო, ანუ მოკლედ ყველამ შეიძლება ერთდროულად ეს მარჯვენა აიღოს, მარჯვენა ჩოპსტიკი და გამოვა ისე რომ ყველა ერთმანეთს ელოდება სანამ მარჯვენას ამ ჩოპსტიკს არ დადებს, როდეს მარცხენაც აიღოს და ნუ ესე იგი ვერავინ ვერ იღებს ამ მარცხენა ჩოპსტიკს, იმიტომ რომ აღარ არსებობს ეს მარცხენა ჩოპსტიკი და ყველა მოკვდა. ხო. ესე იგი, პრობლემა იყო ის, რომ დედლოკი ჰქონდა, ესე იგი, ისე ჰქონდა ჩვენ ესე იგი ეს ლოქები განაწილებული, დედლოკი საშუალება იყო. ახლა solution-ი რა არის ამისი? როგორც თქვით, მარტივი solution-ი. გადავნომროთ, სწორია. მერე? ხო, გადავნომროთ, სწორ ესე გადავნომროთ, ესე იგი ჩოპსტიკებს ნომრები დავაწეროთ და ესე იგი ფილოსოფოსი აკეთებდა ასეთ რაღაცას. მარჯვენა მარცხენა რო გაიხედავო, პატარა ნომრის ჩოპსტიკი, რომელიც იქნება, იმას წაატანოს ხელი პირველად. ხო? ანუ ამ შემთხვევაში უკვე, ну, გასაგებია, რომ ესა რა ქვია, ანუ ესე იგი რეალურად რა არის? ესა რა ქვია, პირველი ფილოსოფოსი იღებს დავუშვათ ასე გადავნოროთ რა, 0 1 2 3 4 პირველი და ეს არის ესე პირველი ფილოსოფი. პირველი ფილოსოფოსი იღებს ჯერმარჯვენას, მერე მარცხენას, ეს იღებს ჯერმარჯვენას, მერე მარცხენას, ესეც ჯერმარჯვენას, მერე მარცხენას, ესეც ჯერმარჯვენას, მერე მარცხენას, მაგრამ ეს ბოლო ფილოსოფოსი, რომლის ჩოპსტიკების ნომერია 0 და
4 იღებს ჯერ მარცხენას და მერე მარჯვენას. ამ შემთხვევაში დედლოკი აი აღარ არის, ხო, ნუ ლოგიკურად და ყველა ფილოსოფოს ჭამს და ბედნიერი. ასე ამ სოლუ ესე იგი ამ ამოცანის ბევრი სოლუშენი არსებობს, ხადი ესე იგი. ეს გადანომრის პრინციპი არის ზოგადად ისეთი პრინციპი, რომელიც უეჭველი ყველგან გამოგადგებათ და ყველგან მუშაობს ფაქტიურად. არსებობს ამის ახლა უფრო ლამაზი სოლუშენებიც, ანუ ასევე თქვენც შეიძლება სხვა სოლუშენები მოიფიქროთ ხოლმე. როდესაც ესე იგი რაღაც ამოცანის გადაჭრა იქნება, ესე არა აუცილებელი რომ ეს მანდამაინც გადანომრის მეთოდით ამოხსნათ. Ну, მაგალითად, ახლა ამ შემთხვევაში სხვა სოლუშენი არის ხოლმე, რომ მოიცა, ესე იგი არც ერთ მომენტში ხუთივე ჩოპსტიკი არ უნდა იყოს აღებული. ანუ ასეთ პირობას თუ დააკმაყოფილებთ, ანუ დროის ყველა მომენტში ერთი ცალი ჩოპსტიკი ძირს უნდა იდოს. ხო, აი ამ პირობას თუ დააკმაყოფილებთ და ისე აიღებენ მოკლედ ფილოსოფოსი უყურებს, ა თუ ესე რა ქვია, ორი ჩოპსტიკი არ დარჩენილი, მაშინ იღებს ჩოპსტიკს. ა თუ არ არის დარჩენილი ორი ჩოპსტიკი, ანუ ერთი თუ არ დარჩენილი, მაშინ არაფერსაც არ იღებს. ანუ ეს პირობა თუ აქ ფილოსოფოსებს ამ შემთხვევაშიც მე შეიძლება დამტკიცოთ სახლში მაშინ, რომ ამ შემთხვევაშიც ესე რა ქვია, ფილოსოფოსები არაზრუს არ არიან მშიერები. მოკლედ, სოლუშენები ბევრი აქვს ამას, ბევრი ლამაზი სოლუშენები, ახლა ვეღარ ვასწრებ მეტის მოყოლას და მოდი ამით მორჩეთ და შემდეგ ლექციაზე, ან უბრალოდ სემინარზე გეტყვიან ამის სოლუშენებს კიდე და